კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით. თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადს და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს, უნივერსიტეტში მდებარე წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის ფილოსოფი იოსებ გელუკაშვილი. დილამშვიდობისა მამაო დაგულისა. მამა იოსებ, რამდენიმე დღეში მართლმადიდებელი სამყარო და ჩვენ თავისთავად აღნიშნავთ მაცხოვრის ამაღლებას. ეს დღესასწაულს, ეს არის საფუძვლთან ერთ-ერთი და ჩვენ გვინდა რომ რაღაცა წინასწარ უკვე მაყურებელს შემოზადოთ ამისთვის და განმარტოთ ამ დღის მნიშვნელობა, ამ დღის დიდება, ხო, ბუნებრივია. 40 დღის განმავლობაში ჩვენთვის რომ აცხოვარი ჯერ კიდევ ეცხადებოდა მუსიკულებს, კიდევ შეიძლება ითქვას რომ წერათ იყო, მათ შორის ხორცეულად ეც გამოეცხადა, როცა თომას შეახებინა ხელი ბუნებრივი გვახვს დეტალები და უკვე 40 დღის ამაღლდა. აი რა პერიოდი იყო ეს ვიდრე ამაღლებამ და შემდგომ უკვე ამაღლების მნიშვნელობა. Да, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის აღდგარი მაცხოვრის 40 დღიანი მყოფობა ჯერ კიდევ დედამიწაზე აქ ჩვენს გვერდით, თუმცა უკვე არა ჩვეულებრივ ვითარებაში, როდესაც ის აღდგარია უკვდავის ხეულით და შემოსილია უკვე იმავე სახით, იმავე თავდაპირველი განჩინებით, როგორც დაიბადა ადამი და ევა. ანუ მისი სხეული გახლავთ უკვდავი, უხრწნელი, უვნებო, ერთი სიტყვით, როგორც წმინდა პავლე მოციქული ბრძანებს, მას ჰქონდა უკვე ეს სულიერი სხეული. აი ამ სულიერი სხეულით, რომელიც უკვე აღარ ექვემდებარებოდა ამ ქვეყნიურ ზემოქმედებებს, ზეგავლენებს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, განსხვავებულია ბევრად და წარმოუდგენლად უჩვეულო ვითარებაა, როდესაც აი ამგვარი სახით ეცხადებოდა ის მოციქულებს და რაც თავარია, როგორც ლუკა მოციქული გვაუწყებს, ეს მიზანდასახულობა რა იყო მაცხოვრისა? ამ 40 დღის მანძილზე ეცხადებოდა ეს მოწაფეებს და ასწავლა მათ სასუფეველისათვის ცათასაო. ესე იგი, საღვთო საიდუმლოებებში გაანდობდა წმინდა მოციქულებს, რომლებიც შემზადებულნი უნდა ყოფილიყვნენ თელს სოფელში საგადაგებლად წმინდა სიტყვისა, სახარებისეული სიტყვისა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს მეტად საიდუმლოებითი ვითარება იმდენად რომ ის დეტალურად არც არის აღწერილი და ჩვენამდე მოწოდებული. თუმცა აი ეს ამის შემდგომი ვითარება, რაც მოციქულებს უკვე ჩვენ დაგვანახებს მოქმედად სახარების სიტყვისა, აი უკვე ამაში ჩვენ წმუნდები თუ რა უნდა ყოფილიყო, ხო, მაცხოვრის მიზანდასახულობა რა სახის უნდა ყოფილიყო ეს განსწავლა. და რა თქმა უნდა, ფაქტობრივად ჩვენ ის სამოციქულო გარდამოცემა, რაზეც დგას კიდევაც ეკლესია, ფაქტობრივად აი ეს მთელი სწავლება ამ გარდა იმ სახარებისეული თხოვთრობისა, იმ მაცხოვრისეული სამ წელიწად ნახევარი მოღვაწეობისა, აი ცოტა ამ 40 დღიან პერიოდში გადმოგვეცა ჩვენ. და რა თქმა უნდა, ამას შეაჯამებს ყველაფერი აღდგომის შემდგომ უკვე ამაღლების უწინარესი ჟამი, როდესაც მაცხოვარი უნდა ამაღლებულიყო ზეცად, ის უბარებს მოციქულებს უკვე ცხადად, რომ განეფინონ თელ სოფელს და მიმოფინონ სახარებისეული სიტყვა თელ სამ სოფელში, სადაც რა თქმა უნდა მათ სულიწმინდა მიუთითებდა. ამიტომაც ეუბნება ხომ ამ ცნობილ სიტყვებს, რომ წარვედი და მოიმოწაფენით ყოველნე წარმართნი და ნათელსცენით მათ სახელთა მამისათა და აზისათა და სულისათა წმინდა და ასწავლით მათ ყოველთა დამარხვად რაოდენი გამცენ თქვენ. აი ეს უდიდესი მნიშვნელობის მოვლენები ხდება ვიდრე ამაღლებამდე და ამაღლებისას მაცხოვარი განეშორება ხორციელად ამას სოფელს და შესაბამისად ყველაფერი ის სხვა დანარჩენი ასევე ამ შემთხვევაშიც მაცხოვარი მეწინამძღვრეა ყოველი კაცისა, ყოველი ადამიანისა
ამ გზაზე. Და ეს გზაც, რა თქმა უნდა, მისმა მორწმუნეებმა ასევე უნდა განლოთ აღდგომის შემდგომ, მასთან ერთად უნდა ამაღლდა და მასთან ერთად დავიმკვიდროთ მარადიული სასუფეველი, მისივე წყალობით, რა თქმა უნდა. მაცხოვარმა განსაკუთრებული და წარმოუდგენელი და შეუძლებელი პატივი მიაგო ადამიანობას. Მან კაცობრივი ბუნება აზიდა ყველა ქმნილებაზე მაღლა და როგორც თქმულია, დაждდა მარჯვენით მამისა. ესე იგი, მიუღწეველ სიმაღლეზე აიყვანა კაცობრივი ბუნება. წარმოუდგენელ განღონთობის მწვერვალზე მიიყვანა მან კაცობრივი ბუნება და ამითი, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას, ასე ვთქვათ, მოგცა სასოება, რომ აუცილებლად ამავე ბუნების მქონე ყოველი ჩვენგანიც, რა თქმა უნდა, ჩვენი არჩევანი და მისი უდიდესი და უკიდეგანო წყალობით სწორედ ამგვარად დავიმკვიდროთ სათა სასოფელს. და შესაბამისად, აი ეს მდგომარეობა, ეს ვითარება კიდევ ერთხელ ჩაგვაფიქრებს, კიდევ ერთხელ დაგვაფიქრებს და ასე ვთქვათ, მოგვიწოდებს გაცნობიერებისკენ იმისა, თუ რანი ვართ ჩვენ, რა, რისთვის ვართ ჩვენ მოწოდებულნი. და ეს, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ადამიანმა ამას უგულისყუროდ მოეკიდო. ესე იგი, ეს მარადიული ცხოვრების ნიმუში მოქცა მაცხოვარმა და რა თქმა უნდა, ჩვენც ყველა მისმა მორწმუნემ უნდა მარადიულადვე მის კვალს შემდგარი ვიაროთ აი ამ გზით. და ეს არის უდიდესი სასოება, უდიდესი სიხარული. მაცხოვრისეული ამაღლება კაცობრივი ხორცით მოგეხსენებათ, როდესაც ის ღრუბელმა მიიფარა, ადამიანები გაკვირვებაში უყურებდნენ, ხომ? მრავალი ადამიანი უყურებდა ამას, მის ამაღლებას. და როდესაც წმინდა ანგელოზები გამოეცხადნენ, თეთრით მოსული ადამიანები, ესე იგი, ანგელოზები გამოეცხადნენ მათ, რას დგახართ და რას უყურებთ? ესე იგი, როგორც ავიდა ზეცად, ამავე სახით ჩამოვა ის თქვენთან მეორედ მოსვლისასო. აი ასევე იქნება მაცხურის მეორედ მოსვლა, როგორც ესე იგი, ღრუბელზე ტახტზე მჯდომარე, ისე მოვა კაცობრივი ბუნებით. უნდა ითქვას, რომ ეს ყველაფერი შეეხება ადამიანურ ბუნებას. ადამიანურ ბუნებაზე, მაცხურის ადამიანურ ბუნებაზე, მაცხურის კაცებაზე ვსაუბრობ, თორემ ღმრთეებით, რა თქმა უნდა, ის მარადიულია, განუშორებელია მამას და ყველგან მყოფია მამასთან და სულთან ერთად. მაგრამ აი კაცობრივი ბუნებით, სწორედ ეს არის საკვირველება, სწორედ ეს არის წარმოუდგენელი და იგავ მიუწვდომელი მოვლენა, რომ ამას ყველაფერს ბუნებითი ღმერთი აღასრულებს და აღასრულებს სწორედ კაცობრივი ბუნებით. ესე იგი, ის არ ცდება, მოგეხსენებათ, ორივე ბუნება უცვალებელი აქვს, ხო, მაცხოვარს? კაცობრივი ბუნება კაცობრივი ბუნება დარჩა, მაცხოვრთაებრივი ბუნება საღვთო ბუნება საღვთო ბუნება დარჩა. მაგრამ აი ამ ყველაფერს აღასრულებს, რა თქმა უნდა, საღვთო ბუნების ბრძანებითა და წამისყოფით, მაგრამ კაცობრივი ბუნებით აღასრულებს. და ეს, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გაურკვევებს ჩვენ უეჭოლად იმ დებულებაში, რომ ეს ყველაფერი ადამიანისთვის შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ღვთისწყალობით. როგორც თავად გვეუბნება, რომ რა თქმა უნდა, კაცთაგან ეს შეუძლებელია თავისთავად, მაგრამ ღვთისთვის ყველაფერია შესაძლებელი, რადგანაც ღმერთი გაძლევს შენ აი ამის საშუალებას. ამაღლებისას, რა თქმა უნდა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მაცხურის ამაღლების შემდგომ ჩვენ სასოება არ დავკარგოთ. ესე იგი, მან მოიმოქმედა ეს უდიდესი წყალობა, მოიმოქმედა ჩვენი გამოხსნა, ჯოჯოხეთის კარიბჭეთა შელეწვა, მარადიული ცხოვრების მონიჭება, ეს ყველაფერი მოიმოქმედა, მაგრამ ის ხორცილად განშორდა ჩვენ. და აი ეს ხორცილი განშორება, რა თქმა უნდა, ისე როგორც ყველა ჩვენი ნებისმიერი ახლობელი ადამიანისა და რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა მაცხოვრისა ჩვენგან ძალიან მტკივნეულია, როგორც დაცემული ადამიანებისათვის. მაგრამ
როგორც ის ბძანებს მე რომ არ წავიდე, არ მოვა სულიწმინდა, ნუგეშინის ცემელი არ მოვაო. ესე იგი, ეს აუცილებელი იყო, გარდაუვალი მოვლენა იყო. მაცხოვრმა კი არ მიგვატოვა ამითი. არა, არა, არასდიდებით. პირიქით, მან თავად გამგაურყევა, აი როგორც თქვით, ხა, ის სიტყვები მაცხოვრისა, სადაც ის გვეუბნება რომ აჰა, მე ესე რა, მე თქვენთანა ვარ ყოველთა დღეთა, ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა ამინო. მართლაც ამინ მაცხოვრის სიტყვებს ის მარადის ჩვენთან არის, არაზოს არ გამშორებია, სადაც 2 და 3 კაცი სახელესაც ჩემსაც შეიკრიბოს, მეც მუნ ვარო. ის ჩვენთან არის, ყოველთვის ჩვენთან ერთად არის და ის შეგვაძლებინებს ჩვენ ყველა იმ ადამიანისგან შეუძლებელ მოვლენას, იმ წმინდა ცნებების აღსრულებას, მათ დამარხვას, მათ გულმოდგინედ დაცვას, ამ ყველაფერს მაცხოვარი გაგოკეთებინეს. მაცხოვარია თვითონ თავი ეკლესიისა და ჩვენ ყველანი ამ ეკლესიის შვილები ვართ. მისი გვამის, მისი სხეულის ნაწილები ვართ ყოველი ჩვენგანი. თუმცა მამა იოსები ის რომ ესე მოხდეს ბუნებრივია მაცხოვარი ბძანე თქვენთანა ვარ. მაგრამ უნდა იყოს ადამიანის ნება, უნდა იყოს ადამიანის სული. იგივე რა თქვენ ბძანეთ, ხო, ჩვენც რაღაცნაირად ამ ორი სიტყვის განმავლობაში, როგორც მაცხოვარი ამაღლდით დიდებით, ჩვენ სულში ყოველ შემთხვევაში უნდა შევეცოთ, ჩვენც ამაღლდეთ, ხო, რაღაც აცემისგან, წოდებებისგან ამაღლებამდე, მე მსგავს თუ მაცხოვარს რაღაცნაირად, ხო? მაგრამ ესე არ ხდება უბრალოდ, რომ მე მინდა მაცხოვარმა თქვა, რომ იქნება და ესე იქნება. და დალხინალად ვიქნები და მოხდება, ხო? ამისთვის როგორც აუშვათ ჩვენ ბუნებრივია ერთ-ერთი ადამიანი ვერაზოს მაცხოვარს ვერ მიმსგავსებით, მაგრამ როგორც ადამიანი ბუნებით მან ეს გაიარა გოლგოთამდე, ამაღლებამდე, ჯვარცმა, ხო? ჩვენც ეს უნდა გავლოთ. მარტივი არ არის ეს ევარდებით მოფენილი. ვიწრო ადამიანი რომელიც ჩემამდე მოდის მაცხოვარი ბძანა. ეს უნდა მოინდომოს ადამიანს, ეს ჯვარნე ვიტვირთოს მანაც, ხო? ანუ ჩვენი არჩევანი უნდა იყოს ეს. აი, როდესაც უკვე ჩვენი არჩევანია, აი უკვე ამ არქივონის განხორციელებაში გვყოლება უკვე. აი ეს არის ჩვენი რწმენა, სწორედ ეს არის, მეტი კი არაფერი. მაცხოვარი ბძანებს, ხო, აი თომას მემართო. შენ მე მიხილე და წამსო და ნეტარენ ისე რომელთაც არაუხილავთ და წამთ. ესე იგი მაცხოვრის ხორციელად დანახვა არ არის თავარი. და ამ სოფლად არც უნდა დავინახოთ. ჩვენ ეს არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს უკვე ეს სხვანაირი ვითარება, ეს უკვე ძალადობა იქნებოდა. რომ ესე იგი ჩვენი ნების და მიუხედავად ღმერთი რასაც გინდა იმას გავაკეთებინეს ეგრე, მაშინ რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია. მაგრამ რა თქმა უნდა, ის არ ზღუდავს ამეთი ჩვენს პიროვნულ არჩევანს, მაგრამ მიდრექს მას მხოლოდ და მხოლოდ ცხონებისაკენ. აი ეს არის, ეს უნდა ვირწმუნოთ ყოველმა ჩვენგანმა. რომ მიუხედავად ყველანაირი ამ სოფლიური ჭირისა, ვარამისა, ტალღათა აზვირთებისა, ჩვენ დამი ჩვენ უეჭველად გვაქვს სასოება იმისა, რომ მაცხოვრის უკიდეგანო წყალობით შევძლებთ ამ ყოლაფრის დაძლევას. აი ესა გვაქვს ჩვენ ეს მარადიული სასოება და რა თქმა უნდა ეს სასოება, როგორც პავლემოციკული ბძანებს, ხო, ესე იგი სასოება სიყვარულის ნაყოფია. ჩვენ იმდენად გვიყვარს და იმდენად გვწამს მაცხოვრისა, რომ უკვე ამ სასოებაშიც ასე ვთქვათ, გაურყევებულნი ვართ. და ვიცით, რომ მიუხედავად ყველა ამ ჭირისა და ვარამისა, როგორც თვითონ მაცხოვრმას დაითმინა ეს უპრეცედენტო სიკვდილი ჩვენი გულისთვის, რომელიც მართალი იყო და ცოდვილებისთვის მოკდაო, ხო, როგორც მოციქული ბრძანებს. და ჩვენ რომელიც ცოდვილები ვართ, რა თქმა უნდა, მართებს იგივე გზა გავიაროთ აუცილებლად ყველა შემთხვევაში, რომ გავთავისუფლდეთ ამისგან. სხვანაირად ცხონებას ვერ ეწიფება ადამიანი. მაგრამ მთავარი სწორედ ეს არის, რომ ჩვენ გვწამს ყოველივესი, რაც მაცხოვარმა გვაუწყა. ეს არის მორწმუნეობა, ეს არის ქრისტიანობა, იმიტომ რომ ჩვენ მისი სახელი ქვია. ეს არის ყველაზე დიდი პატივი, რითაც ადამიანი ქმნილება ზოგადად პატივდებულიყო ღმერთმა, რომ თავისი საკუთარი სახელი მიანიჭა მას და ყოველი ჩვენგანი მისი სახელის მატარებელნი ვართ და შესაბამისად მადლით ღმერთები ვართ და მეუფენი ვართ. აი ეს არ უნდა დაგვავიზდეს. ეს უნდა იყოს ჩვენი მარადიული სანიშნე. და რა თქმა უნდა, ოროტისაგან მოწნული ეს შეჭირვებანი, განსაცდელი და ტკივილი, რაც ამ სოფლად არის,
პირიქით, ამისკენ უნდა გვიფიცგდეს, რომ ჩვენ ეს ყველაფერი დავძლიოთ, ამ ყველაფერს განშორდეთ. ეს სოფელი არ არის ჩვენი სამშობლო. არ არის ეს ჩვენი სამშობლო. ეს ჩვენ აქ ვართ ჩვენი ცოდვის გამო მოხვედრილები, ხო? და ამიტომ ყველაფერი უნდა ვიღონოთ, რომ ჩვენს ბუნებით სამშობლოში დავბრუნდეთ. მასთან ერთად ცათასასოფეველი დავამკვიდროთ მარადიულად. ეს უნდა იყოს მარადიული მოღვაწეობის სანიშნე ჩვენთვის და მიზანდასახულობა. დიახ, მამა, ასევე წერანაი მიშენ თქვი, რომ თომას მიმართვანებს მოცხოვარი, ხო? ჩვენ მიშილებს და გწავთ ეს არ უხილავთ, მაგრამ ძალიან ხშირად ადამიანებს თითქოს იმის რიტმი ჭირდება სასწაულს. სულ ეძებენ სასწაულს. ამას არის ახარებაში არ ერთხელ ამ გამოკვეთილი, ხო? ამის ამ დეტალებს. ეს ძლდება სულ. ვარ ყოფით კონტროლში. ხო, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ეს იგულისხმება. ეს იგულისხმება. ამას გამარჯვეს, რომ ადამიანი თუ არ ხედავს სასწაულს, თითქოს არ ჯერა. თუ დაინახა რამის სასწაულს, სულ ეძებს სასწაულს. ან ხშირად ეს სასწაული შეიძლება ისმაგისგანაც იყოს და ბასტუნებელი იყოს, ხო? იცით, თუმცა თუ ადამიანი დაკვირდება, ყოველ წელს ხდება სასწაული. თუ ადამიანი ამის სასწაული არ არის ყოველდღე, ჩვენი ყოფება რა სასწაული არ არის. მარადიულად ვარ შექმნილები თუ რა არაფრობიდან ვარ ჩვენ ყველა შექმნილები. ისე როგორც მთელი ეს სამყარო, მთელი ეს კოსმოსი, ხო? და ეს თავისთავად სასწაულია, ეს ბავშვი რო იბადება ეს თუნდაც ის ყვავილი რო ამოდის, ეს ყველაფერი სასწაულია, რა თქმა თავისთავად ხადია. უბრალოდ ჩვენ როგორ მივეჩვიეთ ამ სასწაულს, ღმერთმა კანონად დაგვიდო ეს ყველაფერი და ჩვენ ჩვენ შეოლებრივი ამბავია. აი, მე მინდა ამასთან დაკავშირებით ვთქვა, რომ აი ეს ხილვა, ხო, აი ღმერთის ხილვა. როგორც სხვათაშორის ფილიპე მოციქული რო ეუბნება, თუ გახსოვთ, რომ მანახე მამაო და ჩვენთვის კმა არსო. და ამდენი ხანია მიყურო ფილიპე და ესე კიდე, აი ესე იგი ამდენი ხანია ყველაფერს უყურებთ ჩვენ ამ სასწაულებსაც უყურებთ, ხო? მთელი ეკლესიის ისტორია მოფენილია ამ სასწაულებს, მეტი რაღაც სასწაულები გვინდა, ხო? და ეს უტყუარი, ესე იგი ამას წყალი რო არ გაუვა, ესეთი ამბავია და ამასთან დაკავშირებით აი მაინც ეს ასე ვთქვათ დაეჭებული ეს წარმართის ეკლესიის გარდგომი პიროვნების პოზიცია გაცხადებული ერთ-ერთ უადრეს ქრისტიანულ აპოლოგეტურ ძეგლში ავტოლიკესადმე ეს არის წმინდა თეოფილე ანტიოქიელი უდიდესი მოძღვარი რომლის ესე იგი მეორე საუკუნის ანტიოქიის ეპისკოპოსი რომლის სრულებაშიც ასეთი კითხვა მისდამი და შესაბამისად მთელი ეკლესიისადმი დასმული მეძიებელი წარმართისაგან. ესე იგი, მეძმისაც უნდა რომ აი მართლა დაიჯეროს და ირწმუნოს ეს ყველაფერი. და ეუბნება რომ მანახე მე შენი ღმერთიო და ვირწმუნებ მისასო. რაზეც წმინდა თეოფილე შესანიშნავ პასუხს გასცემს რომ მანახე შენ მე შენი ადამიანი და მე განახებ შენ ღმერთსო. იმიტომ რომ ღმერთი ხურციელი თვალით არ დაინახებაო. ზეგი, ჩვენი ხორცეული ხედვა კი არ არის თავარი, ის ორგანო მიცემული გვაქვს ამსოფლად. თავარი რაც არის, გულით დავინახოთ ეს ყველაფერი. გულშია, იმიტომ გვეუბნება მაცხოვარი, ხო, რომ სასუფეველსა და თქვენშია. ეს ჩვენშია ეს ყველაფერი, ჩვენშიგნით არის. ჩვენ თუ ფსურს გვაქვს ამის სურვილი და ამის ნებელობა, ჩვენ ამას აუცილებლად დავინახოთ ჩვენს გულში. და აი მის უწმენდესობას უყარს ხოლმე ამის ხშირად გამეორება, რომ ერთო ბავშვმა რო თქვაო, რომ ღმერთი ისეთი დიდიაო, სამყარო ვერ ეტევს, მაგრამ ისეთი პატარა ჩემ გულში ეტევა. ის მართლა გენიალური ფორმულა. დიდი მადლობა მამა იოსებ შეგასწინოთ გასაუბრო და ნამდვილად დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის მოსახორე იოსებ გელუკაშვილი.